Stress, Zwang, მოვახოთ ხინკალს ერთად და რატო უჭერთ ხოლმე არ ვიცი ხინკლის. კარგით, მოკლედ მოვახვიოთ ერთად ხინკალი. მე აქ მაქ უკვე მოზერილი ცომი, გაბრტყელებული, აი ნახეთ. მე ხა მას კარგად გავაბრტყელებ თქვენთან ერთად და დავიწყოთ მოხვევა. იმედია ჩანს კარგად, თუ არ დამა ცოტა უკან დავწევ და უკეთ გამოვჩნდები. აჰა, აი ესე ჯობს გონი. მე უბრალოდ იმდენად კარგად აღვჩანვარ, მაგრამ არა უშავს. თავი არის რომ ჩანდეს ჩვენი ხინკალი. ესე იგი დღეს მოვჭერით ხე. მუზეუმის ეზოში იდგა ძალიან დიდი ალვის ხე, რომელიც შეიძლება და ნებისმიერ დროს დაგვცემოდა თავზე. ქარიან ამინჩი ძალიან გვეშინოდა ხოლმე და დღეს მოვჭერით ეს ხე და მერე ოტიამ გავშალოთ სუფრაცო და ერთი პარტია უკვე ჩავიტანე ხინკალი. და ეხლა მინდა რომ აი გაბრტყელება ნახოთ ერთად როგორ იქნება, როგორ გავაბრტყელებ ჩემი ცომის და ხინკლის გულსართის მასალას რა როგორ რანაირად ყველაფერს დავდებ აღწერაში. და ეხლა დღემდელი ვუძღვნათ ერთი სიტყვით მხოლოდ მოხვევას და დანარჩენი სრულყოფილი ხინკალი მერე გავაკეთოთ ერთად. უბრალოდ დღეს ძალიან ქაოსურად დავიწყეთ სუფრის გაშლა და ერთიანად არ გამოგვდის ეხლა თან ვიდეოები და თან საქმის კეთება ძალიან რთული არის. დამითანხმებით, ვინც ჩემსავით ცდილობთ, რომ აქტიურად იყოთ ჩართულები სოციალურ ქსელში, არის ურთულეს. არა, სხვაც როცა აკეთებინებ და შენც პატარას ხელს წაკრავ ხოლმე, ეგრეც ვაკეთებ ხოლმე. მაშინ მარტივი, მაგრამ როცა შენ აკეთებ, მაშინ ძალიან რთული არის. თან ქვემოთ 13 ადამიანი ზის. 13 მოქეიფე კაცი ზის. და ცოტა რთული არის ახლა, როცა გელოდებიან და თან ერთი პარტია მიტანილი მაქვს. ეხელოდებიან მეორე პარტიას და აბა თუ რამეს მწერთ თან რომ წავიკითხო. არაფერსაც არ მწერთ. თავი პრინციპი ხინკალში არის ის, რომ ყველა დეტალს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ქლიებაში ალბათ ყველა ეგრე არის ყველაფერი, მაგრამ ხინკალში აი სულ მცირე მარილი რო დაგვაკლდეს, რო დაგვაკლდ, რო მოგვივიდეს მეტი ხარშვა, რომ არ იყოს კარგი ხორცი, რომ არ იყოს კარგი ცომი, ეს დამჯდარი ვერ ვაკეთებ ამას, ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ დეტალურად მინდა რომ გაჩვენოთ ახლა ეს ყველაფერი. ესე. მართალია ჩვენი სამზარეულო არ გამოიყურება იმ მდგომარეობაში, რომ აქედან ვიდეოები ჩავწერა ხოლმე. მაგრამ მაინც აუცილებელი ხო არა ყველაფერი სამზარეულოდან ერთვებოდეს. არა ხო? ესე იგი, ჩემი ცომი არის ძალიან ელასტიური, ძალიან მოქნილი, ძალიან კარგი სახინკლეთ. აი ხა შეგახედავთ კიდეც როგორი, აი როგორ ბზინავს, ხედავთ ალბათ. ეხა რომ მოვჭრი და გავაბრტყელებ, მე კიდევ უფრო კარგად ნახავთ. კიდევ ერთად. ესე იგი, კიდე მნიშვნელოვანი არის აი ამ სისქის დაჭერა. აი ამ სისქის, მაგრამ გააჩნია როგორი ცომი გვაქვს. თუ გვაქვს რბილი ცომი, მაშინ შედარებით უნდა გავაკეთოთ სკეილი, იმიტომ რომ როცა არის რბილი ცომი, ხარშვაში შეიძლება გასკდეს. აი ეს ნერვებს ნიშნავს და ვერაფრით ვერ მოვეფარე. ესე ვცდილობ რომ მოვეფარო, მაგრამ არ იფარება რა. მაგაზე ვკიდებთ ხოლმე წითელ წიწაკას და გამხმარს. ხოდა ადგილას არის, მაგრამ რა გავაკეთე ხო? მაგის ფარებაში დავიტანე. იყოს. თქვენ გისლით ნერვებს.
ცოტას ავწევრო, გამოვჩნდე მეც და ისე ვიყო. ეხლა ქალაჩას რას ვაკეთებ? ცოტა ხანს მე გამოვჩნდები და მე გამოვაჩინე ეს. ამიტომ არის კარგი, როცა გადმოყირავებული არის პირდაპირ. აჰა. ეხლა ვაკეთებთ რას? ეხლა უნდა მოვჭრათ. მე ამას რა დავაჭირე? ეხლა უნდა მოვჭრათ ჩვენი როცა მინდა რომ კარგად გადავიღო, მაშინ გავოდის მაინც და მაინც ჯღლართად ხოლმე. ეხლა ვჭრით ჩვენ ცომს. ეს საჭრელი გამიკეთა დაჩი мама. უნდა იყოს აუცილებლად ბასრი. მაგრამ ჩაულებრივ ჭიქითაც შეგიძლიათ მოჭრათ. ოღონდ ეს ჭიქას უნდა ქონდეს ისეთი თხელი პირი. თან არ უნდა შემოკატეთ. ეხლა რომ გაჩვენოთ ამას როგორ ვჭრი? აი ნახეთ. აი ესე რო იყოს გაჩერებული. დაგანახებთ კარგად ყველაფერს. აი ესე. მოჭრით. თქვენ რა შვებით აბა? ეხლა რა დავიწყებ უკვე მოხელას ცოტას წაგიჭურავით. ხო, მე მინდა ესეთი სრულყოფილი ხინკლის ვიდეოს გადაღება ჩემი ქაქანის გარეშე. აი ესე უბრალოდ როცა მოგინდებათ ხინკლის გაკეთება, მაგრამ ჩემი მოსმენა არ მოგინდებათ. ჩვეულებრივ რა ნახოთ და გააკეთოთ, იმიტომ რომ ყველგან ხინკლის ვიდეოში სულ ლაპარაკობ. ნახეთ როგორი ზინვარი არის და როგორი პრიალა არის. არ ვიცი ჩანს თუ არა ეხა თქვენთან, მაგრამ ისე არის. ოო, არ მომიჭრია კარგად. ეს ახალი დასაფენი მაქვს და მეწოდება არ გავჭრა თქო და ჩემი ჭკუით ვჭრი ნაზად და არ გამოვიდა. ეხლა ამას ცალკე გადავზელ. უნდა ვეცადოთ რომ ისე მოვჭრათ რომ მაქსიმალურად ავითვისოთ ჩვენი სივრცე და ეხლა ამას კიდე გადავზელ. ამ ეს ისე მოვაკროებ. ნახეთ. გადაზელაც სად საქ თავისი ტექნიკა. ნახეთ როგორ ვაკეთებ. აი ესე შიგნით გადავზელ. ნახეთ, აი ესე. აი მხელის ტექნიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი მარტო ესე არ არის ხოლმე, ესე კარგად არ იკრება. აი შიგნით უნდა ჩაატრიალოთ, აი ესე რომ გაჩვენოთ, აი ესე შიგნით. აი ესე ვიტრიალებ შიგნით. უმე ქანაობს ხო თან ეგეც. აი ხა ცოტა ხანს გავასწორებ ეს. ოი მე ძალიან შურწამიღია ეს. ხო. ერთხელ შეგვიძლია ეგეთი დღეს გავაკეთოთ, რომ ყველა მერდროულად გავაკეთოთ ხინკალი. საინტერესო იქნება. კარგით. ეხა ნახეთ. ამას დავამრგვალებ ესე. ცოტა ხანს გადავდგავ გვერდზე. იმიტომ რომ მე ამ ხინკლების კუჭებსაც რომ ვოწყვეთ, მე მჭირდება ისევ დამრგვალება. ავიღებ ცოტა ფქვილს, ძალიან ცოტა ფქვილს. და ეხლა ამ ჩემ მოჭრილ ქერქებს ნახეთ როგორ გავაკეთებ, ნახეთ. აი ესე. ამოვსრიფ ქულში და აი ესე ვაბტყელებ, ხელით გამყავს. უფრო გამარტივდება გაბტყელების პროცესი ესე. ნახეთ. აი ესე. ხოდა ეს ხე მოიჭრა დღეს როგორც იქნა. ავის ალბათ 30 მეტრიანი ხე იყო. საკმაოდ საშიში, იმიტომ რომ შეიძლებოდა რომ მომწყდარიყო ნებისმიერ დროს ქარიან ამიჩი განსაკუთრებით გვეშინდა ხოლმე და დაგვცემოდა ზეთ. და თან ისეთი მდებარეობა ქონდა ამ ხეს, რომ პირდაპირ ამ სახლ-მუზეუმს შუაზე გადაყოფდა. ხოდა ძალიან საშიში იყო და დავისვენეთ რასაც ქვია. რომ მოვაშორეთ ეს ხე. მანამდე მიმართეთ მერიასაც მოგვიჭერით ეს ხე. იქნება მოჭრათ ხე. გვერთულებოდა ძალიან ჩვენი ძალებით, მაგრამ რა თქმა უნდა ვერ შეძლეს რაღაცა მიზეზების გამო.
ამ წეკრანი არ გყავს ისავე ისო რაღაცები და საბოლოო ჯამში ჩვენით მოუჭერით მაინც როგორც იქნა. არა მართლა საშიში იყო. ეხა წარმოიდგინეთ მუზეუმი რო დაანგრეულიყო იმის გამო რომ ხედა ეცა თავზე რაღაცა სატირა იყო თან უნდა გიცინა თან უნდა გეტირა რა ისეთი რაღაცა ანომალიური ის იქნებოდა სიტუაცია. მინდა რომ რაღაცაზე გელაპარაკოთ და ეხლა ვფიქრობ თუ გინდა დამიწერეთ და რაღაცაზე დავილაპარაკოთ რაზეც თქვენი თქვით. იტორე ეხლა უნდა დავიწყოთ გაბრწყელება ამ ყველაფერს. ესე იგი თუ არ გაქვთ საბრწყელებელი ჯოხი შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივი ბოთლი, შუშის ბოთლი და ზოგჯერ ყრით ხოლმე შიგნით მარილსაც და ვამძიმებთ ხოლმე. ხო და მოკლედ თუ არ გაქვთ ესეთი ხის საბრწყელებელი და თუ არ გაქვთ ესეთი საჭრელი, მაინც შეგიძლიათ თქვენ ხინკლის გაკეთება, მთავარია გქონდეთ სურვილი და შეგიძლიათ გამოიყენოთ ამისანაცვლოდ ბოთლი, ამისანაცვლოდ ჭიქა. ეხა ნახეთ. დამოკვირდით ხელზე. ეხა ეს შემოტრიალებულია და უკუღმაჩვენებს. ეს არის ჩემი მარჯვენა ხელი. ეს არის ჩემი მარცხენა ხელი, ვიცი რომ პირდაპირ სარკისებურად გადმოდის და გგონიათ რომ პირიქით ეს არის მარჯვენა, მაგრამ არა, ეს მარცხენა არის და ეს არის მარჯვენა. ნახეთ, ხო ავიღე ეს და დავიწყე გაბრწყელება. აი ესე ოდნა ვატრიალებ კიდევ და კიდე გაბრწყელებ. ხრო გავიყვან უკვე საკმაოდ განში. მერე უკვე ვცდილობ რომ გული აღარ გავუბრწყელო და მხოლოდ კიდეები გავაბრწყელო, არის ესე. იქით. აი ესე. აი ბოლომდე აღარ ვატარებ ესე, აღარ ვატარებ. ვცდილობ რომ მხოლოდ კიდეები გავიყვანო, იმიტომ რომ კიდეები ჭირდება თხელი, მაგრამ გული არ უნდა იყოს დათხელებული. აჰა, ეს ერთი უჯი რა თქმა უნდა კლიენტებს გადავატარებ ჩვეულებ. ნახეთ როგორი ელასტიური ეს არის ქერქი ცომი. აი ეს არის ნამდვილი ხინკლის ცომი, რომელსაც არც სპეციალური მანქანა სჭირდება, სადაც გაბრწყელდება, არც არაფერი. ცოტა ჯანღონი სჭირდება და ზუსტი ზომები. ესე იგი, ეხლა მოგიყვებით როგორ ვაკეთებ ხინკალს. ადრე რა თქმა უნდა არისო ხახვი. და აკეთებდნენ ხახვით. ადრე მარილიც ძალიან ჭირდა. ძალიან ძვირი იყო მარილი. მაგრამ როცა უკვე ხახვი შემოვიდა, როცა უკვე მარილი შემოვიდა, მთაში და არ კონკრეტდები რომელ მთაში. შავში, ხევსურეთში, თუშეთში, ყაზბეგში, იქითკენ ხევში, გუდამაყარში, თიულეთში, არ აქვს მნიშვნელობა მთაში, იმიტომ რომ ეხლა საკამათოდ არ ვართ აქ შეკრებილები, რომ საიდან არის წამოსული ხინკალი. მაღაზი არ ვკამათობთ და არც მინდა რომ ვიკამათოთ, საკმარისი მაქნა კამათები უკვე მაღაზიდან დაკავშირებით. წვანილს არ უკეთებდნენ არც ერთგან მთაში, აი რაც ჩამოვთვალე. წვანილი არ უკეთდებოდა და არც ახლა არ უკეთდება ხინკალს. ხინკალს რომელსაც უკეთებენ წვანილს ეძახიან ქალაქურს. ჯერ ესეც ერთი მთაში წვანილი ძალიან ჭირდა. მეორეც ერთი, ნუ არ უყვართ რა, არ კეთდება და მორჩა. ხა საცივი ხო არ კეთდება ლეგვით. საცივს აქვს თავის დანიშნულება. ესე იყო ხინკალიც და არის და იქნება. მაგრამ ვისაც მოსწონს და აკეთებს მწვანილია ხინკალს. ეს პრობლემა არ არის, მას მოსწონს და მორჩა, მაგრამ როდესაც ნამდვილ ხინკალზე არის საუბარი, ნამდვილი ხინკალი არ კეთდება მწვანილით, კეთდება უმწვანილოდ. თუ იმაზეც დავიწყოთ კამათს, რომ მაშინ რატო კეთდება ხახვითო, ხახვის არის ყვადრეო. უკვე ხახვი როცა შემოვიდა, თვითონ ჩასვეს ხახვი. თან ძალიან ისეთი ჩარჯდა გემოშიც, მაგრამ თუ იმ პერიოდზე კამათობთ, ეხლა ხახვი როცა არისო და მწვანილი როცა არისო, მგონი ძალიან შორსწავო. ამიტომ აღარ უნდა ამ სამბენში ჯა და ბასი. ხინკალი, ნამდვილი მთის ხინკალი კეთდება უმწვანილოდ. ხახვით, წითელი დაფქვილი წიწაკით, დაღერღილი უფრო სწორად და მარილით.
ეხლა ნახეთ კიდე არის სხვაობა. მთაში და უკვე სხვადასხვა ადგილებში, მაგალითად შავში, ხევშიც, ყაზბეგისკენ, ყაზბეგი არის ხევი, ვინც არიცით და ვინც გაუგებრობას ჩავარდებით, ისე ერთი გაკვეთილი მაღაზიც უნდა ჩავატაროთ. რომელი კუთხეს ად არის, იმიტომ რომ ყველა თა არის აქეთ იმერეთში და დასავლეთში, იქ იტყებ შავი ხევი, სურეთი, თუშეთი ხევი, გუდამაყარი, მთიულეთი, ყველა ერთი არის და ჯერჯერობით ისე უბრაზდები, ჯერ არ გადამიარ მაგან და მაღაზიც ხმამაღლა უნდა დავიწყო ლაპარაკი რა, იმიტომ რომ არ შეიძლება თუშეთი და შავი გეშლებოდეს ერთმანეთში, იმიტომ რომ ეს იგივეა რაც შეგეშალოს სვანეთი და გურია. სვანეთი და გურია ხო? ან სვანეთი და აჭარა, ზემო აჭარა. ხო არავის არ ეშლება სვანეთი და ზემო აჭარა. აი ეს არ უნდა ეშლებოდეთ ფშავი და თუშეთი. და ისე უმჯობესია თქვენ ყველაფერს ნახავენ. მერე უფრო აღარ შეეშლება, იმიტომ რომ თუშეთი სულ სხვა ადგილას არის და სულ სხვა რაღაც არის, ფშავი კიდე სულ სხვა რაღაც არის. ასევე ხევს ურეთიც. ასევე კიდე აქეთგან ხევი. ყაზბეგი. ხო და მე მაგალითად ხინკალს როგორც ვაკეთებ, გეტყვით იმას. მოგეწონებათ გააკეთებთ, არ მოგეწონებათ და შეგიძლიათ სხვა რეცეპტი გააკეთოთ, მაგრამ მთლიანობაში ჩემი ხინკალი ძალიან ახლოს არის იმ ნამდვილ ხინკალთან, რაც უნდა იყოს. აი ამ ცომს, ამ გრანდიოზულ ცომს, რომელიც აი სასწაულად, ეხა ეს უკვე ნახეთ, კარგ ზომაზე მაქვს დაყენებული. ეს არის ნახეთ როგორი მრგვალი გამოდის, როდესაც სწორად ვაბრტყელებ და მხოლოდ ერთი მიმართულებით არ ვაბრტყელებ და ვატრიალებ. აი ახლა ეს შემიძლია გავაწეულოთ ძალიან დიდზე. აი ნახეთ როგორი წელება. ხედავთ როგორი წელოდი არის. როცა არის რბილი ცომი, ესე ვერ გააკეთებ რბილ ცომს. აი ნახეთ როგორი პლასტიური არის. შეხედეთ? მე გაწყდა ახლა. ხო სადღაც გაწყდებოდა, მაგრამ ნუ პლასტიური არის, შეხედეთ როგორი რა. აი აი ესეთი ცომი თუ გინდათ რომ გააკეთოთ, რა თქმა უნდა აღწერაშიც დავდებ, აი ნახეთ როგორი წელება. აღწერაშიც დავდებ 1 ლიტრზე, ისა 1 კილოგრამ ფქვილზე მე ვასხავ 460 მილილიტრ წყალს. მე არ ვიცი სხვა პროფესიონალი მეხინკლები როგორ აკეთებენ და ხინკლის სახლებში როგორ კეთდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არავინ არაფერს არ ამბობს და არავინ არაფერს არ გეტყვის. ეგ მეორე უკიდურესობა არის. ყველაფერს ასაიდუმლოებენ და ჩქმალავენ, მაგრამ ნუ რაღაც მხრივ მესმის ხა პროფესიული საიდუმლოება არის. ხო და ნუ ძალიან წვალობდი ხოლმე ხან, როდესაც მეუბნებოდნენ რომ აი რამდენს ასხავო, ვერ ვამბობდი, იმიტომ რომ ხელი მქონდა გაჩვეული და თვალის ზომით ვასხავდი და აი დღესაც თაში რომ მიხვალდა რომ კითხოთ რამდენს ასხავთ წყალსო, რა ვიცი თვალის ზომით და გიპასუხებდნენ და მეც ძალიან დიდი ხანი ესე ვპასუხობდი ხალხს რომ თვალის ზომით ვასხავდი. ხო და მერე როდესაც გადმოვედი წყალტუბაში საცხოვრებლად და გამოყევი ოტიას ცოლად და მომიწია ძალიან ბევრი ესეთი ხინკლის სასწაულო გაკვეთილის ჩატარება, მასტერ კლასს რომ ეძახიან დღეს. ესეთი სასწაულო გაკვეთილის ჩატარება რომ მომიწია რამოდენიმე. რა თქმა უნდა, უკვე პრაქტიკაც მქონდა და პროფესიაც რომ მქონდა და ზუსტი დეტალები და დავიწყე ჩემი ხელის შესწავლა, ანუ ეს ხელის ზომას, რასაც ამბობენ. აი მაგას ვამბობ რა, რაი თვალის ზომას უფრო სწორად, ჩემი თვალის ზომით რო იძახიან. აი მაგ თვალის ზომას ცდილ ვეცადე რომ გამეგო რამდენი იყო ეს ჩემი თვალის ზომა და დაახლოებით რამოდენიმე თვიანი და თან სხვათა შორის 1-2 თვე არა, კარგად დიდხანს ვაკვირდებოდი. სხვადასხვა მილილიტრს ვცდილობდი რომ დამედგინა აი ის რომელი იყო, რომელიც მე მიდოდა. თან ახლა ეს ხო არ არის რომ მოდი ახლა დავიგე და ცომით ვითამაშო. კაკრას იმ პერიოდში ვაკეთებდი, როცა უნდა ხინკალი გამეკეთებინა და ნუ ესე ყოველდღურად ხინკალს ვერ ვაკეთებ სახლში. არა, ერთი პერიოდი კი ვაკეთებდიოდი, ამაკეთებინიობდა ყოველდღე. გიჟივით. დილაშუადღე საღამო უნდა რომ ხინკალი ეჭამა. მაგრამ მოკლედ აქ არ შემოხვიდეთ. ის მაგ მონოპოლია დავიპარეს სამზარეულოში. სად ვიყავი რას ლაპარაკობდი? ხო, ხო და მოკლედ რამოდენიმე ესეთი ცდელობის მერე დადგინდა 460 მილილიტრი წყალის რამხელა ისტორია მოვაყოლა, ესე იგი ამ 460 მილილიტრს.
ხო და თქვენც ოღონდ მერე კიდე უნდა გითხრათ რა, ეს 460 მილილიტრი კონკრეტულად ერთ სახეობა ფქვილზე არის მორგებული. შეიძლება ეს არის უმაღლესი ხარისხის ფქვილზე. თუ შედარებით დაბალი ხარისხის ფქვილი გაქვთ, მაშინ წყალი მეტი უნდა, იმიტომ რომ უფრო გამაგრდება და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ წყალს შეატყობთ, რომ ძალიან უჭირს და აი ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის თქვენი ცომი და არ იკურება არაფრით, უნდა დაამატოთ წყალი. აი ნახეთ რა. ძალიან მიყვარს ეს ჩემი ხინკლის ცომი, შეხედეთ რა, როგორი კარგი და კოხტა არის. ეს რა არის ახლა, სად გამო ჩხილი გამოუკარია წყალი. აი ნახეთ. ხო და ისე თუ რაღაცამდე თაქანში გამომრჩა, კითხვების სახით მე შეგიძლიათ ამ ვიდეოს შევინახავ, რა თქმა უნდა, დავდებ ამ ჩემი YouTube არხზე და თქვენ შეგიძლიათ მე კითხვები მიაწეროთ, თუ რამე გამომრჩა ხა, იმიტომ რომ ვერ ვკითხულობ ვერაფერს და მე ეს კითხვები ზოგჯერ ეს ნაწერი თქვენი ზოგჯერ იკარგება ხოლმე, როდესაც უკვე დაიდება ვიდეო. მე კომენტარებში მიაწერეთ, თუ რამე კითხვა დაგებადებათ. ცომის მოზელასაც მე ერთად მოვძილოთ ცომი. იმიტომ რომ Facebook-ზე ამან ძალიან გაამართლა. Facebook-ზე როცა ვზოლდი ხოლმე, აი რამოდენიმე ვიდეო მაქვს ჩაწერილი, სრულად სადაც ვაკეთებ. ხო და იქ 2 საათიანი ვიდეოებია ოღონდ. და აქაც შეიძლება ერთი ეგეთ ვიდეო გავაკეთო მე. დავდგეთ და თავიდან ბოლომდე გავაკეთოთ ეს. აი, როდესაც ვიდეოს ვიღებ და ვამონტაჟებ, იქ მაინც რაღაცას მიამატებ, რაღაცას ამოვაკლებ, რაღაცას დააჩქარებ. ხო და აქ პირდაპირ რო უყურებთ რა და როგორ არის რეალურად, როგორ მდგომარეობაში ჩავარდებით, თქვენ თავადაც ხედავთ. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ პირდაპირ ეთერს აქვს თავისი ეშხი. თან ახლა დროის მხრივაც იგებ რამდენი ხანი გჭირდა მაგათ გაბრტყელებაზე, ამას რო ნახავთ მე ამ ვიდეოს, ხო ნახავთ რამდენი წუთიანი იქნება. საკმაოდ დიდი დრო მიაქვს ხინკალს თავიდან ბოლომდე, აი 1 კილო ფქვილისგან და 1 კილო ხორცისგან დაახლოებით გამომდის ხოლმე 40-45 ცალი ხინკალი გააჩნია, რა ზომის ხინკალს ვაკეთებ და ამას აი სრულად ჭირდება 4 საათი. აი უნდა მიადგე და 4 საათი უნდა იყო აი ეს ჯაჯგურში და საკმაოდ შრომა სჭირდება და ისეთი ძალა სჭირდება აუცილებლად. უნდა თქვა ის, რომ ისეთი სიფრიფანამ კლავებისთვის ძალიან რთული გასაკეთებელი იქნება ეს ყველაფერი. ესე იგი, რა შეეხება გულსაც, დავიწყოთ ისე მთაში, როგორ და რანაირად კეთდება და რატო. ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. ყველა ჩვევას, ყველა ტრადიციას, ყველა რაღაცა თქმულებას, დადგენილ წეს აქვს მიზეზი. არასდროს არ ხდება ეს, ციდან არ მოფრინდება, იმიტომ რომ ადრე რასაც ეს ადამიანები ფიქრობდნენ, აკეთებდნენ, იმახსოვრებდნენ, ძალიან დიდი დაკვირვების შედეგი არის. ამიტომ ეს ერთი ხელაღებით რაღაცეების დაბრეხება და მერე ან გაკრიტიკება მარტივია, მაგრამ არ ვფიქრობთ იმ პერიოდზე, არ ვფიქრობთ იმ მომენტში რა ხდებოდა, არ ვფიქრობთ ის ხალხი როგორ ცხოვრობდა და როგორ ფიქრობდა და რას აკეთებდა და როგორ აკეთებდა. ხო და მე კიდე გეტყვით, რომ ამ ხორცსაც ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მთაში. მაგალითად, მთაში ღორის ხორცს არ ჭამენ. ეხაც არ ჭამენ. მაგალითად, ფშავში ეხაც არ ჭამენ, როცა მიდიან ხატში და საერთოდ ღორებიც არ აყავთ. აბა დააკვირდით თქვენ თვითონაც. ხა კახეთში რო გაივლიდა ღორი შეხვდება ყველგან. კახეთშიც არ იყო ისე ადრე, მაგასაც მე მოგიყვებით თუ გინდათ, მაგრამ მთაში დღემდე არ აყავთ. კათმები არის ძალიან იშვიათი. ეხა დაიწყეს ამ ბოლო დროს კათმების მოყვანაც, მაგრამ მანამდე არ იყო ხოლმე. ესე იგი, რატო ეხლა ამ ყველაფერს გეტყვით? რატო? და იმიტომ, რომ ღორს და ქათამს მთის ხალხი თვლის უწმინდურად, იმიტომ რომ შეუძლია საკუთარი ნაშიერის და ადამიანის ხორცის ჭამა, ლეშის ჭამა. დანარჩენ არც ერთ შინაურ ცხოველს და ფრინველს არ შეუძლია. მაგრამ აი ქათამს მაგალითად შეუძლია, რომ ის კვერცხი ჩანის კარტოს და კვერცხი შეჭამოს. და ასევე შეუძლია ადამიანის ლეშის ჭამაც, რაც უნდა გასაკური იყოს. ადამიანის ხორცის. ღორი ხო ღორზე ხო იცით ხა ისდაც
შუა საუკუნეებშიც და ძველ ანტიკურ ხანაშიც ღორი ერთ-ერთი ბრძოლის იარაღი იყო და აი ეს თუ გაგიგონიათ ეხა ღორსაც რო წირავენ ხოლმე ნეკრესში. იმიტომ რომ ღორებმა გადაარჩინეს ბრძოლაში. გამოუშვეს დამშეული ღორები და ის მტრის ჯარი გაანადგურეს. ამიტომ ღორი როგორც საკუთარ ნაში ერჭამს, ასევე ჭამს ადამიანის ხორცსაც და მთაში ისინი ითვლებიან უწმინდურებად და არ ჭამდნენ. ჭამდნენ მხოლოდ საქონლის და ჭამდნენ მხოლოდ ცხვრის ხორცს. ეხლა არის კიდე მეორე მომენტი. გააჩნია რისი ხორცი იყო. თუ საქონლის ხორცი იყო, საქონლის განაკეთებდნენ, მაგრამ თუ ცხვრის იყო, ცხვრის განაკეთებდნენ. ურევდნენ კიდეც, მაგრამ ღორს არც ერთ შემთხვევაში არ იყენებდნენ. იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა ჩვენ ბარში თაში ეხლა რო ვარ, თაში ხაც არ კეთდება ღორის ხორცი ხოლმე, მით უმეტეს ხატობას. იქ ღორი არ მიგვაქვს, არც ქათმის ხორცი არ მიგვაქვს ხოლმე, ხაჩში როცა მივდივართ, დაილოცოს ლაშაში როცა მივდივართ, იქ ღორის ხორცი და ქათმის ხორცი არ მიგვაქვს. მოდით ეხლა ცოტა ხანი გადმოვერთვები მოხვევაზე, იმიტომ რომ მე უკვე გავაბრწყელე, აი დაგანახებთ, აი ჩემი ქერქები უკვე გაბრწყელებულია და ვფიქრობ, რომ ეხა დავუშვა ეს ჩემი ნახეთ. აი ესე ჯობს. მე ისე უკან გავიწევი ხოლმე თქვენ. თუ მოგენატრებით სახეზე, ან ისე დავწევ ხოლმე თავს. და დავიწყოთ მოხვევა. ესე იგი, ჩემო მეგობრებო, ჩემი ხორცი არის საქონლის და ღორის. ანუ ამდენი რატო ვილაპარაკე, ტრადიციულად ღორის ხორცით არ კეთდებოდა ხინკალი. მაგრამ ძალიან უხდება, რადგან უხდება, უკვე ბარში ვხმარობთ. უბრალოდ მთაში როცა მივდივარ, იქ არ ვიყენებ ხოლმე ღორის ხორცს, იქ არ მოგვაქვს. აქ ახლა მე მაქვს 70-30%-ზე, ესე იგი 70% არის საქონელი, 30% არის ღორის ხორცი. აქ ახლა მაქვს მე გამოყენებული მხოლოდ ხახვი დაბლენდერებული, მაგრამ გახეხილით შეგიძლიათ, ან გატარებული მანქანაში. მაქვს დაღერღილი წითელი ციტაკა, გემოვნებით მარილი და წყალი. წყალი მაქვს ძალიან ცოტა შერეული. იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უნდა გავიაროთ და აღნიშნოთ, რომ ხინკალში წვენი ფარშზე წყლის დასხმით არ გამოდის. ირიქით, ძალიან ცუდია, თუ ძალიან ბევრი წყალი აქვს. ხინკალში წვენს გამოიწვევს თვითონ ხორცი. უნდა იყოს სუქანი, ანუ ხორცი, იმიტომ ვურევთ კიდევ, რომ ღორი არის შედარებით ცხიმიანი და მაგის გამო ვურევთ, რომ უფრო წვნიანი იყოს. ეხლა გაჩვენებთ, აი ნახეთ. ხედავთ, რომ წვენი არ აქვს მომდგარი? აი როგორ გაჩვენეთ კი. აი ესე ვაყირებ და წვენი არ გადმოდის. წყალი მაქვს დასხმული, მაგრამ შედარებით ცოტა. აი ესე რომ ჭიპჭიპებს და მოყენებული აქვს წყალი, ეს არ შეიძლება. ძალიან ხშირად პროფესორი ხინკლის მცოდნეებთან ერთად რომ მოხვდები ხოლმე, საყვადურობენ ამაზე, როცა დაინახავენ ჩემ შეზავებულ ესეთ გულსარც, საყვადურობენ ხოლმე, რომ მაგას არ ექნება წვენი. მე ვეუბნები ხოლმე კიდე, რომ გასინჯეთ და ნახოთ ექნება თუ არა. იმიტომ რომ არასოდეს არ აქვს ჩემ ხინკალს პრობლემა წვენზე. არასოდეს, ჯერ არ მქონია ეგეთ შემთხვევა. Ну, რა თქმა უნდა, თუ კარგი ხორცი არის, ხორცზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. ეხლა არ ვიცი როგორ უნდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ პირდაპირ აკეთებს ეს ყველაფერი, პირდაპირი გადაცემა რო არის კერა და სარკისებურად რო აღიქვავს, მაგრამ ეს არის ჩემი მარჯვენა ხელი და ესე რომ ვატრიალებ, მივდივარ მარცხნივ. აი როგორც ხედავთ, პირდაპირ ესე არის. ანუ ეს არის მარჯვენა ხელი, ეს არის მარცხენა ხელი. მე ეხლა გაჩვენებთ მთავარ პრინციპს და მე უნდა მოიხერხოთ თქვენ თვითონ. გულსართი ნახეთ როგორ ჩავდე. საკმაოდ ბევრ გულსართს უდებ, იმიტომ რომ ხორცი თუ არ იქნება ხინკალში, გემრიელი არ იქნება. აი ნახეთ, პირველს რას ვაკეთებ, ნახეთ. აი ესე გადავიკეცავ თითზე. თითზე იმიტომ ვიკეცავ, რომ ზუსტად ზომას ვსაზღვრო მე ნაოჭებისას. ესე გადავკეცავ და აი მას მაგრად ვუჭერ. აი ესე. ისე ვუჭერ, რომ ეს იყოს მიწებებული. მე მეორე ნაოჭსაც აი ესე თითზე ვიკეცავ. ეს აუცილებელი კი არ არის, შეგიძლიათ თითის მიკეცვის გარეშეც გააკეთოთ ეს ყველაფერი. მაგრამ მე უბრალოდ ვზომავ და მე ნაოჭები გამოდის თანაბარი ხოლმე. და თან ნახეთ, ეს მაქვს ცოტა წამოწეული. და
აი ამას რომ მივაჭერ, მნიშვნელოვანი ის რომ კიდე ატრიალოთ. აი ერთად ესე არ უნდა დაახვაოთ, აი ესე რომ ახვავებთ, მე გამოდის ცუდად, იმიტომ რომ ერთ ადგილას მოიყრის ცომი თავს და მოკეთ არ გამოდის კარგი. ამიტომ ეს უნდა წამოვიდეთ, რომ ეს ხორცს წავიდეს ქვემოთ და ზემოთ დაგვჭეს ქერქი და აუცილებელია რომ აი ესე გადავანაწილოთ, აი აქ კარგად ჩანს. ანუ ერთ ადგილას არ უნდა დააგროვოთ, უნდა იყოს აი ესე წკრივზე წასული. გავაგრძელოთ. ნახეთ კიდე რას ვაკეთებ. აი ოდნავ წევ ამას და უფრო ლამაზი ნაოჭი გამოდის. ეს ჩემი პირადი ის არის, საიდუმლოება. იმ დღეს ყავდნენ ტურისტები და გამომწევად მითხრეს, რომ მე ვაკეთებ დაახლოებით 16 ნაოჭიანს, ხოლმე იმიტომ რომ 16 ნაოჭიანი გამოდის ლამაზი. და ახლა ნახეთ ხო შევკარეთ. აი ესე. არც ერთ შემთხვევაში ესევე პირდაპირ არ უნდა მივაბჯინოთ თავი. აი ესე როგორც კი მივაბჯენთ თავს, ხო? ირღვევა მთლიანად ამ ჩვენი ნაოჭების სტრუქტურა. ნახეთ რას ვაკეთებ. აი ესე ორი თითი მაგ შუაში ჩადებული, აი ესე და აი ესე გარედან შიგნით ვეჭიდები. აი ესე. აი ესე. და თავის პატარავდება გული, ნახეთ? და უკვე ამ დონეზე როცა არის, მე უკვე ესე ხელით ვამუშავებ. ნახეთ? აი ეს ორთით შორის მაქ ესე და ეს მესამეთი ესე. აი ეს. და ეს თავი როცა დაუწყდება, აი ესე ვკიდებ თითებს, რომ უფრო მეტი არ მოწყდეს, იმიტომ რომ შეიძლება გაგეხსნათ და ეს არის რაღაცაი საზომი ჩვენი ყუნწების და ამას წავაწყვიტავ. იმიტომ რომ მთაში ხინკალს არ აქვს დიდი კუჭი. დიდი კუჭი აქვს ხოლმე ძირითადად რესტორნის ხინკალს, იმიტომ რომ ის აკეთებს აპარატი, აპარატს არ შეუძლია ესე დამუშავება ხელით და თან მოსახერხებელი, იმიტომ რომ ჩანგლით ჭამენ. ხო, ჩანგლით ხინკლის ჭამა არის ცოდვა, იცოდეთ. დაიმახსოვრეთ ეს ყველაფერი. აი გამოდის ესეთი ხინკალი. ეხლა მე ყველა ხინკალს, აა და როგორ შევამოწმოთ ჩემი ცომი კაია თუ არა, ეს ხელს ავწევ ზემოთ და გავუშვებ, ხედავთ? არ გასკდა. იმიტომ რომ მაინც ძალიან კარგი ცომი. კარგით, გადავდოთ ახლა ეს ხინკალი აქ დავდოთ. აი თავი მოვაწყვიტა. ესე. რა თქმა უნდა, ინდივიდუალური არის მოხვევაც, კუჭის გაკეთებაც, გემოც, ყველაფერი. თავი არის რომ გამოგივიდეთ, კარგი ცომი რო არ ჩაგეშალოთ და თავი არის რომ ისეთი გულსართი გააკეთოთ თქვენ როგორიც მოგწონს და დანარჩენი უკვე არავის საქმე არ არის. თავი არის რომ თქვენ და თქვენს მეგობარ ნაცნობებს მოსწონდეთ. აი ნელა ვაკეთებ ისევ, ნახეთ? აი გადავკეცე, აი ესე გადავკეცე და მოვუჭირე ხელი და დავატრიალე. გადავკეცე, მოუჭირე ხელი და დაატრელი. უი, წაღან იმას გეუბნებოდით, რომ მოკლედ ეს ტურისტები ხო ყავდა და გამომცდელად მკითხეს რა, რომ ესო 16 თუ 15 ნაოჭიაო და მეტი არ შეგიძლიაო და მე ვუთხარი 30-ით შემიძლია გავაკეთოთო და გაოცდნენ, რომ მართლაო და რაღაცნაირად დავიძაბე, იმიტომ რომ 30 არასდროს არ გამიკეთებია, რა ვიცი, არც დაფიქრებულა და უბრალოდ ჯიბრით ვუთხარი, ნერვები მომიშვალეს და მარო მყავდა ჭინჭარაული ჩემი დობილი აქ და მედინო ცერხარში მარცხინო იმანაც 33 თუ 34 ნაოჭი გავაკეთე. იმის წყალობით აი წეღან რომ ოდნავ წელავდი, ახლა გაჩვენებთ კიდევ. 1 კილოგრამ ხორცზე მაკა დაახლოებით ვასხავ ხოლმე 400 მილილიტრ წყალს. და ეს 400 მილილიტრი წყალი ახლა შეიძლება ბევრი ჟღერდეს, ბევრად ჟღერდეს. მაგრამ არ არის რეალურად ბევრი. აი თავი არის, რომ ძალიან შეკრული რო არის ხოლმე ხორცი, ის ძალიან შეკრული ხორცი, აი ესეთ კონდიციამდე მოვიდეს. აი ნახეთ, კარგად იყოს არეული. მე აქ მაქვს დაახლოებით 3 თავი ხახვი 1 კილოზე გააჩნია რა მხლარი ხახვი. დაახლოებით 200-250 გრამი ხახვი გამოდის ხოლმე. და ის უნდა იყოს ძალიან წვრილად, იმიტომ რომ ისიც წვენში მიდის და ძალიან კარგი. აი დუნ დუნ დუნ. ორა დორი მეგობარი, ორი ჯუჯავართ. დარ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 ა. ხო, მოკლედ.
გინეთ გავაკეთოთ უფრო მეტი ნაოჭი და აი რამდენიანი ნაოჭიანი შემიძლია გავაკეთოთ ეს რამომადაა ჩამსკრივებული გავაკეთოთ ცადოთ აი რამდენი ნაოჭი ისე ხო ქერქსეც არის დამოკიდებული რაც უფრო დიდი ქერქი არის მით უფრო მეტი ნაოჭი შეიძლება რომ ამოვიდეს ეხა ეს არის საშუალო ქერქი ზოგადად მე მაქვს ძალიან პატარა ხელის მტევანი აი ბავშვის ხელა ხელის მტევანი მაქვს ეხა წარმოიდგინეთ ეს ქერქიც არ არის დიდი. შეიძლება ხა ეკრანზე დიდი ჩანდეს, მაგრამ რეალურად არ არის დიდი. წერან ბიჭებს ძალიან დიდი ხინკლები დაუკეთე. ეხა ესენი პატარა ხინკლებს ვაკეთებ, იმიტომ რომ საჩვენებლად რომ მინდა რომ გაჩვენოთ. ძალიან დიდების შეკრა გაგიჭირდებათ, მით უმეტეს იმ ადამიანებს, ვისაც არ გაქვთ გამოცდილება. აბა დავიწყოთ და დავითვალოთ. ოღონ ძალიან ბევრი ნაოჭენი კი არ არის ლამაზი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 ну ეს 25 გამომივიდა წინაზე ცოტა დიდი ქერქი ავიღე. მაგრამ ნახეთ, ეს ლამაზი არ არის. ნაოჭები ერთმანეთზე გადადის და ძალიან ჩაკუწკუწებული არის და იკარგება თვითონ ნაოჭის ფორმა. აი, გაჩვენებთ ახლა. აი, შეხედეთ. უი, ესე ცუდი არ არის, მაგრამ. მაგრამ მაინც ეს უფრო დახვეწილი არის. ესე იგი, გინდათ ორსართულიანიც გავაკეთოთ? ისე ორსართულიანიც ძალიან კარგი არის ხოლმე გასაოცებლად. ორსართულიანისთვის გჭირდება ორი ცალი ქერქი. ეხა აქ ხო ამდეს ვქაქანებ და ვკლიკინებ და ქვემოდის ბიჭები მელოდებიან და მე რო არ მიჩნევ ამ ყველაფერს. ესე იგი, კარგით, ეხლა მიყურეთ კარგად. ორი ცალი ქერქი მაქვს. ვდებ ამ ორ ცალ ქერქს ერთმანეთზე. აი, მგვირდებს ვაწებებ ერთმანეთზე აი ესეთი თით რომ გახდეს ერთიანი. ოღონდ შუაში არ ვაწვევი, მარტო კიდეები შეუკარი ხო დააკვირდით. ეხლა ჩაუდოთ გულსართი. აი ეს. დავიწყეთ. ჩვეულებრივად ამ ორ ქერქს აი ესე ვაერთებთ და ვახვევთ. ფრჩხილებით ცოტა რთულია ხოლმე გაკეთება, მაგრამ ნუ მონდომებული ადამიანი ფრჩხილებითაც გააკეთებს. ამას ესე ვახვევ, ცოტა მეტი გული მომივიდა. აი ესე მოუკარი თავი. ხედავთ. ჩვეულებრივად გავაკეთე ხინკალი. თავი მოვაწყვიტე და ახლა რას ვაკეთებ? ხინკალი არის, ხო? ვატრიალებ და ფრთხილად ისე რომ ქვედა ქერქი არ გამომყვეს. აი, ესე გადავხსენით, აი ნახეთ. აი ესე გავხიე. ოღონდ ფრთხილად გავხიე. და ახლა ისნა გამოვაწვრინო, აი ესე. და ნახეთ. თუ ვერ დაინახეთ. მერია დაინახეთ. აი ესე ამოვაწვრინე. დაინახეთ ხო? თვითონ რამდენ ჯერ თქვი დაინახეთ. დაინახავთ, აბა რას იზავდით? აი. და ეხლა აი აქედან ჩავდებ კიდე მეორე ხინკლისთვის გულსართს. ეხაც ბევრი გულსართი მომივიდა მგონი, დიდი კოზია. ჩაის კოზი არის კაი. აი. ესე ჩვენი ორსართულიანი. მეორე სართული არ გამოდის ხოლმე ისეთი ლამაზი. მაგრამ პირველი სართული უფრო კაი გამოდის ხოლმე. თლიანობაში ორსართულიანი ხინკალიც გვაქვს.
ესეც აქ დავდოთ თქვენთან იყოს ესეც. ესეც ესე. ეს ამ კუთხიდან კარგად ჩანს, მაგრამ აა ეს იყოს. გააგრძელეთ ახლა მოხვევა. მე პრაქტიკა არის ყველაფერი რაც უფრო მეჯერ გააკეთებთ, მით უფრო უკეთეს იქნება. ეხლა არ ვიცი ჩაყრის ვიდეოზე მე გავაგრძელო თუ არა. გინდათ ჩაყრაც რო გაჩვენოთ როგორ ხარშავ? სხვათა შორის ხარშვაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი არის. ხო გეუბნებით, ყველა ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანი არის ხინკლის კეთების დროს. ცომიც, გულსართიც, მარილიც, ხორციც, განწყობა, კიდევ წყალი უნ წყალში მარილის რაოდენობა. თუ ცოტა მარილი დაგაკლდათ, ან ზედმეტი მოგივიდათ, ნუ ტრისასთან ვერ გამოასწორებთ რა უნდა თქვით, ვერაფერსაც ვერ იზავთ. არ წორდება. ეხლა საფათ გამომივიდა ცოტა გაკეთება, მაგრამ აი რა შეიძლება? სად გავჩერდინეთ ა? ხინკალზე რო გიყვებოდით. ხო, როგორ ზავდება გითხარით. ეს ნიშნის ხო ხელს? ეს. აი ნახეთ, და ეს უნდა ატრიალოთ აუცილებლად. აი ყოველ მიზეს გარეშე უნდა დაატრიალდეს. აი თუ მაკვირდებით, აი ესე. მაშინ გადავიღებ ხინკლის ხარშვის სასაც. მე ხაჯობს გადავიღო თუ მერე სულ ვიდეოს რო გავაკეთებ, ალბათ მერე ჯობს. აუ კიდე ეცი რა უნდა გითხრათ, ეხლა ვინც მიყურებთ თქვენც და მერე დავდებ კიდეც რაღაცა კითხვასავითაც. ესე იგი, მინდა რომ რაღაც სახელი მოვიფიქრო. და დამეხმარეთ. აა, რაო დებიუტანტი ახალბედა პარტაძლებით? აქ ხარ თავ. ძალიან უსასწაული პერიოდი გაქვთ. ახალბედა პარტაძლობა არის ყველაზე ერთ-ერთი ტკბილი პერიოდი ალბათ ქალის ცხოვრებაში, იმიტომ რომ რაცაი ცხონაირი ის არის. მე ნატრება ახალბედა პარტაძლობა, იმიტომ რომ ყველა აღარ ვარ. ძველბედა ვარ უკვე. განსაკუთრებით ახალბედა პატარძლებისთვის ეს ვიდეოები თავიდან რომ დავიწყე, თავი დანიშნულება იყო ის, რომ აი ახალბედა პატარძლებს, როგორც მე ვიყავი მაშინ და მინდოდა რომ ყველაფერი ჩემით გამეკეთებინა და არ მინდოდა რომ არავითის მეკითხა და დავიწყე ინტერნეტში ამ რაღაცები ძებნა, ესეც ერთ-ერთი ის იყო, რა ქვია, მიზეზი იყო ჩემი აქტიურობის ინტერნეტსივრცეში და მე მინდოდა რომ სხვა ადამიანებისთვისაც რაღაცნაირად გამემარტივებინა ხოლმე ეს ცხოვრების ახალი ეტაპი და სხვა შეიძლება ძალიან ბევრი ახალ დაოჯახებული გოგონა მწერს ხოლმე და ერთი პერიოდი ეხლა აღარდებ ისე ხშირად კერძების ვიდეოებსაც ხოლმე. ეხლა რომელი დიდი კერძების მკეთებელი და მწოდნემე ვარ, მაგრამ აჭარული ხაჭაპური და რაღაც ეგეთი ისინი რა, ცოტა რთული რაღაცეები რაც არის და თან ყოველას რო უყარს, მაგებს მოკეთები ხოლმე, თან ოტიას უყარს ძალიან და მე აჭარელი გოგოებიც მწერდნენ ხოლმე, რომ ის არის, რა ქვია, მეც მასწავლეო რომ სახლში არ მინდაო თქვა რომ არ ვიციო და ნორმალური ვიდეო ვერ ვნახავ და გეხვეწები მასწავლე და იმ გოგოს ისე იგი მთელი ხამის განმავლობაში წერდი დეტალურად თუ როგორ რა და რანაირად უნდა გაეკეთებინა. მე თვალები ამეწვა იმიტომ რომ დღეს და კუშინაც მთელი დღე აეს არ გავჩერებულ ვარ დღეს და კუში რაღაცნაირად აეწყო ხან ისე არ იყო რომ არაფერს არ ვაკეთებ დავკოტრელო ერთი გვერდიდან მეორე გვერდიდან ხან ისე გიჟურა დაეწყობა ხოლმე ყველაფერი რომ აი არ ვიცი რა ხო და დღევანდელი და კუშინდელი დღეც ეგეთი იყო ესე იგი ხო ცოტა დიდი ხანი კი გამიგრძელდა ეს პირდაპირ ეთერში ყოფნა. მაგრამ ვისაც აინტერესებს ეს და ვისაც მომავალში დაინტერესებს ხინკლის მოხვევა,
კი ნახავთ. შევინახავ ამ ვიდეოს აუცილებლად. როგორც გითხარით, აუცილებლად აღწერაში დავდებ რეცეპტსაც, ზედმიწევნით ყველა ეტაპს. და მერე გადავიღებ ერთ კარგ გემრიელ ვიდეოსაც. ხო, წეღან რას გთხოვდით და გადავხდით ხოლმე რაღაცაზე. ესე იგი, უნდა გთხოვოთ სახელწოდების მოფიქრებაში რომ დამეხმაროთ. აი, ხო მკითხავთ რომ რასაკეთებოდ არის ეს სახელწოდება კიდე არ მოიფიქრო. მე კიდე გიპასუხებთ ჩემი ახალი ბიზნესის. ჩემი ახალი ბიზნესის, რომელიც გადავწყვიტე ჩემი ოცნების ასასრულებლად. ჩემი სახლი მანქანის ასასრულებლად. მე მჭირდება ფული. ფული საიდან უნდა მეშოვო? უნდა დავტრიალდე. ხო და რაც აქამდე ძალიან მინდოდა და რაზეც ოცნებობდი ხოლმე, ხო კიდე ამაზე დამოკიდებით ნახე ყოველი ამოღების დროს, ფარშის ყოველი ამოღების დროს. აი ესე ვურევ. და გძირე რომ მაქვს, ეგ გითხარით? არ მithkoms. ხო, ესე იგი, ფშავშიც და ხევშიც უყვართ კონდრით გაკეთებული და ხელსურებს და თუშებს უფრო ძირათი უყვართ. ასევე ხევში კვლიავს ეძახიან და თუშეთშიც კვლიავს ეძახიან ძირას, მაგასაც ურევენ ხოლმე. მაგრამ მე დიდად კონდრით არ უყვარს. კვლიავი არა, კვლიავი. კვლიავი არის ძაფრი ძირა, აი უფრო ძაფრი ძირას ეძახიან კვლიავს თაში. აი ესე. ხო და მოკლედ რას გეუბნებოდით? ხო, ეს ჩემი ძირათი არის გაკეთებული, მაგ ყველაფერს რეცეპტებს დაგიწერთ. ხო და ეს ჩემი ახალი ბიზნესი, ახალი არ არის პრინციპში, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ რაღაცნაირად ცერთხელ ვერაფერმა ვერ მიბიძგა რომ დამეწყო. თან რო გავთხოვდი და 20 სეზონში მოვხდი და აქ ამხელა საქმე და ესეთი მაინც ბევრი რაღაც სხვადასხვა მიმართულება დამხვდა, საკუთარი თავისთვის ვეღარ ვიცი ეს რომ საკუთარი თავი განვევითარებინა, რაღაცა ჩემი მისწრაფებები უფრო წინ წამომეწია და ეს ორი წელიწადი დამჭირდა იმისთვის რომ ბოლომდე მოვგებოდი აქაურობას და ჩემი ენერგიით და შრომით აქ ყოფილიყავი. ხო და დაჩი მამა, რატო შემოხვედი? აბა ახლა შენ იმისთვის ეს გაიყვანე მაშინ მე. ხო და მოკლედ რამოდენიმე ჯერ ჩამოყალიბდი ჩემი ჭკუით ამ სახელწოდებაზე, მაგრამ მაინც გული მეთანაღრება ბოლომდე, ვერ მოიფიქრე. მინდა თუ არ მინდა რა და გუშინ დარწმუნებული ვიყავი სახელში. დღეს მაინც ისე დავიწყე ფიქრი, რომ კიდე რამე სხვა ალტერნატივაც, სხვა შესაძლო ვარიანტიც ხო არ მოვიფიქროთ, თქო და რა ვიცი, რა გამოვა, არ ვიცი ჯერ. მე კი ვიტყვი, რომ აი ამდენი ვიფიქრე თქო და დავტანჯე ეს ხალხი თქო, მაგრამ მნიშვნელოვანი არის სახელწოდება. ეს გამოყო? არა, პირიქით დაჩიმა, მე ის გადმოდგი. პირიქით დაჩი. აი ეს ქვაბი დაჩი. უკვე. ხა. ძროლე ყოფაშა, მაგრამ ეს პატიოსაც ძროლე. ხო, აი. გამორთავე ხამალეთა. დაწლებში არის. ნუ აკაბებ ხა. მართალია, აი რაც ნაკლები იქნებენ, რომელიც იყო თათა, ცალი, ხედავ. აი დიასახლეს რას ნიშნავს? ძლიერ პასო ტელეფონმა ყურებლებ. მადი, მადი თუ გინდა პირდაპირ. დიასახლეს ჩემო, უნდა გააჭიანო, გააჭიანო და ვიდრე რომ დასწრებ, შე, ნახევარ. ნახევარი ისა. გეძახის შენ მურვანი, მიდი კარგი. ნახევარი ისა, რა ქვია? სუპერსტარ ნერე მეიტან ჩერად ნორ ცალხინკალს და ბევრი გამოჩდება. აბა თავი განიგეს რა. სუფრაზე მარტო ხინკალი არ არის. ხინკალი იყო საჩუქარი დამატება. შენამოავს ე? რამდენ სუპერსტარს? ჩერად ავე ჩემი ნაც. ხო და ლაპარაკობდით, ლაპარაკობდით ჩერეთ ჩვენს ონლაინ. ონლაინ ჩერეთ ვლაპარაკობდით ამ ახალ ბიზნესზე. ეს ბიზნესი არ იქნება რაღაცა ერთი კონკრეტული მიმართულება, იმიტომ რომ არც მე არა ვარ მეგე. რაღაც ვეღარ ვლაპარაკობ, ფაშკარ ძალიან გადავიღალე.
ჩემ ხასიათს გავს ეს ჩემ მომავალი ბიზნესიც. მეც როგორც ყოველფერში ვარ მოდებული, ეს საქმიანობაც ესე უნდა იყოს ყოველფერში მოდებული. და ეხა რას გულისხმობ ამაში? ესე იგი, ეს ცოტა დიდია გამოსთავი. თან ეხ ბოლომდე არ მინდა კარტების გაშლა, მაგრამ მინდა ისეთი სახელწოდება მომაფიქრებინოთ, რომელიც მრავალ ფუნქციური იქნება. სადაც შეიძლება სხვადასხვა ნივთების, სხვადასხვა მიმართულების საქონლის გაყიდვა, რომელიც თან შემოქმედებითი იქნება და თან ხელნაკეთი ნივთები იქნება, ნატურალური პროდუქტი იქნება კიდე. ხო და აი რა გავაკეთო, აღარ ვიცი რა დავარქვა რა. ძალიან დავიღალე და ეს ირგვლივ მყოფი ხალხიც დავღალე. რვა ფეხა. აუ კარგი დამცინი, რვა ფეხა. რვა ფეხა არ ვიცი, მაგრამ აი თან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ლათინურად კარგად იწერებოდეს. აი ხა ც იმიტომ არ მინდა, რომ წს უნდა იყოს. და ეს წს არ მომწონს, ნუწსა როგორც არის რა. შ არ მინდა ეს ორი იყოს, არც ჩ, არც ც, არც წ. ან მოკეთ არ ვიცი რა. ხო და მომაფიქრებინეთ ხალხი არა ხართ. ხო და ბიზნეს იდეა მარი მხოლოდ ხელნაკეთი ნივთები კი არ იქნება. ბიზნეს იდეაში იქნება კარგი გავხსნი კარტებს ბოლომდე, თან დახმარებას გთხოვ და თან არგეუნებით რაში დამეხმარეთ თქო. ესე იგი, მინდა რომ დაიყიდოს კაბები, მანდილები, ჩანთები, სამკაულები და აქსესუარები, თეთრეული, მაგიდის გადასაფარებლები, ლარნაკები, აი რავი, აი ყველაფერი რასაც ვაკეთებ, რაც გამიკეთები არ არის, ის გაკეთებაც მინდა. აი ყველაფერი რა. ეხა პოლიმერული თიხის ამბებზე ვმუშაობთ. თან ქარგვის ამბებიც იქნება დეკორაციაში. კაბები იქნება ის, რაც მე მომწონს, რასაც მე ჩავიცმამდი და რასაც მე ვიცმამ დაახლოებით ეგ სტილი. ანუ ყველაფერი იქნება ის, რაც მე მომწონს, რასაც მე ვთვლის სწორად, არ მინდა რომ მასაზე იყოს გათვლილი და ისეთი რაღაც გავაკეთო, რაც ესე გაიყიდება, მაგრამ მხოლოდ ის გავაკეთო, რაც სხვას მომწონს. არა, პირიქით მინდა რომ რაც მე მომწონს ზუსტად ის იყოს და თუ აი ეს ადამიანებს მოეწნებათ, იმ შემთხვევაში იყიდონ. ის რომ დავდგე და თავიდანვე გავთვალო რომ აი ეს გაიყიდება კარგად, ეგრე არ მინდა. ეგ ხომ მიხვდით, რასაც გულისხმობ. ხო და პარალელურად ეს სოფლის მეურნეობის ამბებში რასაც ვაკეთებ, ეგეც რატომაც არა, ეგეც შეიძლება რომ მაგის ქვეშ დაიბრენდოს. ხო და აი რა ვქნა მითხარით. არ ვიცი, ვერ მოვიფიქრე რა. რამოდენიმე ვარიანტი რაც მოვიფიქრე, ხა არ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენც იმ მიმართულებით არ წახვიდეთ. და იქნება თქვენით რაღაცა მოიფიქროთ და დამიკომენტარეთ. ძალიან მინდა თან განაგეხუმრებით. ძალიან მჭირდება თქვენი დახმარება და ჩემო შვერენა მირჩია. რა ვისა რა ქვია? რა შეიძლება მეტ ადამიანს კითხეო და შეიძლება რაღაცა სადღაც გამოვნათდესო. ხანდა. კი, ჩემი ბრენდის სახელი მინდა. მე ბოლოს ვიფიქრე რომ იყოს ნუცასტრიური თქო და ამ ნუცასტრიურის ქვემოთ იქნება ყველაფერი თქო, მაგრამ ნუცასტრიური სად უნდა დავაწერო, რაზე უნდა დავაწერო? თან ლათინურად ვერ იმაშვები, ვერ მოვიფიქრე ლათინურის სახელი. ნუცას დღიურის. ნუცას დაირი არ მინდა რომ იყოს. ნუცას დაირი, დიარი, რაც არის ხო? არც ის არ მინდა იყოს, რომ მარტო ქართული შრიფტით იძებნებოდეს, იმიტომ რომ ლათინური შრიფტიც აუცილებელია, ხო? და მოკეთ ძალიან ამეხადა თავი ფიქრისგან. ეხა, რა შვებით? ეს ხო გახსოვთ პირველად რომ მოუჭერით? ის არის ის ცომის გუნდა. ეს კიდე ნახეთ ამეებსაც ახლა შევაერთებ, ეს ყუჭები რაც მოვაჭერი და კიდე გამოდის. ახლა რამდენი მოახვით? 2 4 6 8 10 12 14. ეს ორში ჩავთვალო თუ ერთში? ნუცა. ხო, მაგრამ მარი ნუტსა გამოდის და ნუტსა და ნუცა სხვადასხვა რაღაც არის.
აი უცხოელებისთვის ხო ჟღერს ნუტსა. ნუცას ვერ ამბობენ, თუ რა ვიცი, ბევრი ვერ ამბობს და თან დაწერითაც ნუტსათი ითხება. ხო და ნუტსა არ მინდა რომ იყოს. თორე, ისე მაგაზე კი ფიქრია. ხოჭო შენ მაგაზე არ მიფიქრია. როგორ? Nice day. ხო, მაგრამ ქართული მარტო ლათინურად არ მინდა რომ იყოს. ქართულიც უნდა იყოს, ლამაზათაც უნდა შეჭდებოდეს. აი ნახეთ როგორი ცომი არის რა. თან ნუსკაი. ე, მაკო, ეგეც რა кайია. მაგრამ ქართულად როგორ დავაწერო ნუსკაი? თან რაღაცა ბრენდები გამახსენდა. სისხივი. ინგლისურად როგორ იქნება? ცისკარი. ცისკარზეც ვიფიქრე, ცისკარაზეც ვიკითხე. მარა ცისკარი, მარა ლათინურად ცისკარი იქნება. ნსკაი, ნსკაი ქართულად არჟღერს კარგად. აი ეგა ხალხო, გადავირია. ეს უნდა გადავირია, იმიტომ რომ ქართულად შეიძლება მოიფიქრო და კაი იყოს და არ ჟღერდეს ლათინურად კარგად, ისა ინგლისურად კარგად. ან შეიძლება ჟღერდეს კარგად, მაგრამ არ ეწერებოდეს კარგად და მერეთან ძალიან გრძელის ისიც არ უნდა იყოს რა. ხდებით. ეხა რა გავაკეთო მე? უნდა ჩავყარო. დავადგე მე ვინე წეღა დაჩის. და გონი მალე კარგად იქნება. ეხლა ამებს გადავაწყობ მე ჩემს ლანგარზე. თუ გინდათ ჩაყრის პროცესიც გაჩვენებთ როგორ ყრი. ჰაერიდან რო აგდებენ ხოლმე ზოგადად და ეხლა უკვე ვეღარ ვკითხულობ რას მიწერთ, მაგრამ აუცილებლად ყველაფერს გადავხედავ და წავიკითხავ. მართლა ძალიან მაინტერესებს და მე რე გამოკითხოთ უნდა ჩავატარო რა. ესე იგი ჯერ გამყავს ეხა ეს ხელით, იმიტომ რომ პირდაპირ საფრთხელებით გამიჭირდება და აიგრიხება. ამიტომ რაც შემიძლია ეს ხელით გავიყვან. და ნუტია, მაკა ბუტიათთან ასოცირდება მგონი. ყველაფერს წავიკითხავ და თქვენს თუ რამე გაგახსენდებათ, ამ ვიდეოს ქვემოთ გამიკომენტარეთ. ეს ისე ნუცია. საწყალებებია ჩემი მეძახდა ხოლმე ნუციას. ნუცია, ნუტსია. ე, მაკა, მართლა ნუტია არა, მაგრამ ნუცია ხო არის? ხო და აბა, აბა გააგრძელეთ თქვენ რა, ჭკვიანი ხალხი მყოლი ხართ აქ. ხო, ნუცია. მარა, აი ნანა როგორც წერს ნუცია, ეგრე დაიწერს ნუტსია დაიწეროს. აი ეგა ნუცია თუ ნუტსია. აბა ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ ხო. დამეხმარეთ, დამეხმარეთ. ესე გავაბრწელეთ. ჩემი საჭრელის ზომისთვის ახლა ცოტა დიდებს გავაკეთებ და აი ესე ჯობს. ნახეთ, ახლა დიდებს ვაკეთებ, იმიტომ რომ უკვე აღარ არის დრო ამდენი მოხოვის და ქაქანის და ოტიას კი უყვარს დიდი ხინკლები და
ცოტა უხერხული საჭმელია, თორე ისე მთაში სუ დიდი ხინკლები კეთდებოდა ხოლმე. ეხაც დიდებს ვაკეთებთ ხოლმე აქედან წამოჭრი. ეს კი დაკბეჩილი გამოვიდა, მარა. ნუ ცია და ტს აღარ დაწერო. აი, ვაიმე, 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 ვაიმე. ეს არ გადმომივიდა. ეხა, გაგსვათ და გაყურებინოთ თქვენს, როგორ ყრი. თახო გაინტერესებთ. როგორ დავდო? აი ესე. აი ესე. თან ისე რა ჩაყრის, აი ხელში მეჭირება და ეგ იქნება რა. ეს ხო ხედავთ ამას. ვაიმე, დაიორთქო. არ გამოდის რა თან ეს პირდაპირი ეთერი და თან არ გამოდის არ ამოვატრიალებ კაი ესე აჰა და ნახეთ აი აქვე ხო მივიტან და მე რევუშებ ხელს აი კილომეტრი ნახევრი და როყრია ხო მეგრე კი არა აი ესე აი მივიტანე და იქვე აი იქვე ვუშებ ხელს წყალი არის ჩაყას, წყალში არის მარილი ჩაყრილი, რა თქმა უნდა, აი ესე. და უნდა დუღდეს კარგად. ამოყრის დროს ვასხავ ხოლმე ცივ წყალს, სანამ ამოუყრი. ეხა ამას ხო კარგად აი ესე ჩაყრი და აუცილებლად უნდა მოვურიო. ეხა ხელით თვითონ ქვაბს ვერ მოვურევ, იმიტომ რომ თანხებ, მაგრამ ხის კოვზი მაქვს და ხის კოვზით ამოურევ ისე რომ ეს აუცილებელია ეს რომ აი ესე ამოურიო აი ესე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორე მიიკრავს და მიიწებება და მერე ჩაიშლება. აჰა. ჩავყარეთ ჩვენი ხინკალიც. ეხა უნდა დაველოდო ამას. ამოდუღდეს და ამოდიდან დავინიშნო დრო. და დაამოდუღებიდან დაახლოებით 5-6 წუთი უნდა ჩემს ხინკალს. და როცა ამოდუღდება 5-6 წუთის გასვლის შემდეგ, ცივ წყალს ერთ ჭიქა ცივ წყალს გადავასხავ და მორჩა. ეგ არის. შენი ხინკალიც მზად არის. წავედი ახლა, ნახე როგორ გავწიწყდი თან. დამცხა. წავედი. იმედი არის გამოგადგებათ ეს ჩემი ქაქანი. აი, იმიტომ რომ მოხვევა საკმაოდ უჭირთ ხოლმე ადამიანებს და რატო ვერ ხვდები ოღონ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მისწავლებია აქ ის მოხვევა აქ რომ მოდიან ხოლმე ოტია სეზონში ბევრს არ გამოსდის ხოლმე აი ზუსტად მახსოვს ვის გამოვიდა ის ახეებზე მახსოვს იმ ადამიანებს ვისაც გამოვიდა იმიტომ რომ ძირითადად არ გამოსდით ხოლმე და რაღაც ნერვიულობ არ ვიცი ვერ ხსნი თუ მართლა რთული არის ვერ ვიგებ მაგას ხო და როცა გააკეთებ თაუცებად ჩამიყარეთ ძალიან მიხარია ხოლმე როცა მიყრიან პირაში და სხვათაშორის რაც აქტიურობა დაიწყე ეს ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრმა ადამიანმა მომწერა რომ ხინკლის კეთება მასწავლეო და ძალიან מחარებს ეს ფაქტი ხოლმე თელიგულით მიხარია წავედი ახლა თან მიჭდება ტელეფონი 9%-ზე მაქვს კარგით აი სადამდეც გაკაჩავს გაკაჩავს მაგრამ აი ხო გეუბნებით ეხა კიდე მოურევ რო გაგითიშავთ აი, იმიტომ რომ ორჯერ მაინც უნდა მორევა, ან ესე ქვაბის ყურებში ესე ხელი უნდა მოკიდოთ და ესე უნდა შეანჭრ შემოანჭრიოთ, რომ არ მიიწებოს და როდესაც ამოდუღდება წყალი, 5-7 წუთი უნდა გააჩნია, ვის როგორი ცომი აქვს, ვის რამხელა ხინკალი აქვს, მე ამას დაახლოებით 5-6 წუთი გავაჩერებ, მე ერთი ჭიქით წყალს მოვასხავ, წყლის მოსხმა არის მნიშვნელოვანი იმის გამო, რომ ზემოდან კაფევით რაც აქ ის მოსწრება თან როდესაც პირველს ამოიღებ უკვე მზად არის სანამ მეოცემდე ჩახვალ შეიძლება ჩაიშალოს და თან ამას წესი აქვს რომ ისე დიდ ქვაბებში როაკეთებნო ხოლმე ადრე მთაში ადრე კი არა და ეხლაც ეხლა როაკეთებ ხოლმე და აი 100 ხინკალი რო არ ჩაყრილი სანამ პირველს ამოიღებ და ჩახვალ მიესემდე ჩაგეშლება ამიტომ ცივ წყალს რო დაასხავ ეს დუღელს აჩერებს და ყველაფერი ბედნიერად სრულდება წავედი მე კარგად იყავით, ძალიან მომწონს აი ეს ახალი დასაგები, რაც მაქვს, აი ეს ახლა რაზეც ვაკეთებ, ძალიან კომფორტულია. ხო და არ მეგონა თუ ესე გამომადგებოდა და კაი არის ნამდვილად.
თუ გენდომებათ, დამიწერთ კომენტარებში, აუცილებლად სრულ ვიდეოსაც შემოგთავაზებ. ჩემილია ერთხელ გავაკეთო ესე პირდაპირ ეთერი თავიდან ბოლომდე, რომ დავიწყოთ და დავასრულოთ ერთად და მე აუცილებლად გავაკეთებ სრულ ვიდეოს. წავედი, კარგად იყავით. ძილინებისა, ვისაც უკვე გეძინებათ, ვისაც არა და აბა წარმატებულ საღამოს გისურვებთ. მადლობა ამ ერთად გატარებული დროისთვის.